თვითონ მაგას მოკიდე ხელი. ხო. ვაუ. გაუშვება. იმიტომ რომ ის პირიქით უნდა გქნა მე მგონი, არა? ეს შოკოლადი. გამარჯობათ ბავშვებო, დღეს არის დღე მეშვიდე, ხო? გახსნათ კალენდრები. უჯრა ნომერი 7. რა არის? აი. ნაჯუსი სათამაშო. რა არის? დათოლია. აბა. აი, ესეთი პატარა საყვარელი. თვალი მოც. აბა გვაჩვენე მათ. ვა, რა ლამაზია, ვარსკვლავი. გბიერია შოკოლადი. ო, ნინასაც ვარსკვლავი. ეხა სიურპრიზი, ხო? 1, 2 და 3. მათე რა არის? ასაწყობი სახლი და ამ წიკანით შეგიძლია. აი ესეთი მაგარი რაღაცაა ბავშვებო, ნახეთ. სახლი ეწყლანი. ეს არის? ხო, აი ესეთი სხვადასხვა ფორმები ეწყობა. სუპერ ასაწყობი. მოჩედე გასწნა. პატარა ბოშოლები. აბა ჯერ უნდა ვნახოთ ინსტრუქცია. მათე ფრთხილად არ დაიყაროს. აი ასეთი რკინის რაღაცებია და მაგნიტი. ო, როგორ ეწეფება, მაგარია. აბა ნახოთ რა ხდება აქ. მათე შეხედე ესეთი მაგარი ხიდის აწყობაც შეიძლება, ნახე. გადავწყვიტე თავაწყოთ აი ეს. აბა რა შემოგიხმარო მათე? დავიჭირო. აი ეს. ეს გავაკეთეთ. ეხა უნდა გავუკეთოთ ბევრი ჯოხები აი ეგ თავზე. უნდა ვქნა. აი ესე უბრალოდ. მამა. ყოჩა. ყოჩა. ეს მძიმეა, ნახე ბურთების გარეშე დავამაგრეთ. იმიტომ რომ ბურთები ქაჩავს. ესე ავაწყეთ ჯოხები დავუმაგრეთ, მაგრამ მე მგონი ბურთულებს ვერ უძლებს და ვარდება. აბა ვნახოთ. დაბლა გადავუწევ მახლა. ხო, აბა მიდი. რა მაგარია! აი, ვაუ, რა ლამაზია! რთული ასაწყობია, ხო, მათე, რა სიტყვი? რთულია? ხო, ამიტომ იქცევა. ხო, იქცევა, იმიტომ რომ მაგნიტია ეს სულ ყველაფერი და ერთმანეთს ეწებება, იქცევა. ცოტა რთული ასაწყობია, მაგრამ ძალიან საინტერესო. მოდი ვსინჯოთ ახლა სხვა ფიგურა ავაწყოთ. შევეცდებით ავაწყოთ ეს სახლი. აბა ხო. ხო, ეს არის ჯერ დავდოთ. ჩავდოთ ჯერ ბურთულები. შეხედე ესე. დაიცა. ეს. ეხა ზევით სახურავი. ვაუ! გამოგვივიდა მათე. აბა მოვაბრუნოთ ცოტა. აი. მათეს ეშინია რომ არ გადაყირდეს, იმიტომ რომ ძალიან ვიწვალეთ ამის აწყობაზე. ეხა რომელი მათე? ძალიან უნდა ეს. მათეს უნდა რომ ავაწყოთ აი ეს. როგორ უნდა გაჩერდეს? მე მგონი ვერ გაჩერდება, ხო? ვერ გაჩერდება. ო, ესე. ესე, თორე სხვანაირად არ გაჩერდება, აი. აი როგორი გამოგვივიდა. ლამაზია, ხო? მე შეგვიძლია თავზე აი, ერთი ბურთიც დავუყენე. აი ესეთი რაღაც კონსტრუქცია გამოგვივიდა. იცი, და კიდე იცი. კიდე რა იცი? მაგარია. ეხა ავაწყოთ აი ამას. რა? ვაუ, მაგარია ხო? ძალიან მაგარია, მე ძალიან მომეწონა. მათ შენ მოგეწონა? ჩვენ დღევანდელი სიურპრიზი. ნუ კიდევ ახლა თუ გექნება, თუ იყიდი მერე შემდეგ დაუმატებ ბევრს, კიდევ ასეთ არის კიდევ დიდი კომპლექტები, ეს არის პატარა კომპლექტი, არის დიდი კომპლექტები, რისგანაც შეგიძლიათ აი ესეთი დიდი კოსმოსური ხომალდივით რაღაცა მსგავსი ააწყოთ. ძალიან მაგარი რაღაცაა. როგორი იყო მათე? ძალიან მაგარი, ხო? ასეთი დიდი. დაემშვიდობოთ მაშინ ბავშვებს, ხო? კარგად, ბავშვებო, მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.